ჩემო მეგობრებო, ეხლა ვარ სკოლიდან მოსული, პროსტა. სკოლიდან მოსული. ეს ხო იცით ყოველთვის რო ასე გამოვიყურები. დღესაც ეს ტასოც მოჩავეს, იმიტომ რომ დამეზარა. ეს მიჩაცნე. იმიტომ რომ განაგებია არაფერი ჩავიცვე. ეხლა გაჩვენებთ რას ვაკეთებ სკოლიდან რომ მოვდივარ. პირველ რიგში ვისმენ მას. აი წავისვათ მაზი, ანუ და რაღაც დილას ხო გავიკეთე. არა, დილის მაზი წავის. ეს არა. ეს მაზი მეორეჯერ ხო, დილის მეორეჯერ უნდა წავისვე. აუ, წყალი დამოვწყდა. კაი, არა უშავს. მე არ გამომიშრება, მერე კანი. I'm glad Jade and I broke up. Why? Because I can't remember the last time she did one nice thing for me. Oh, come on, didn't you just have a birthday? She didn't get you anything. ხელზე არ მინდა ბევრი, იმიტომ რომ დღეს ბევრი წავისვე ხელზე. She got me a can of lemonade. ჩემი დაუყურებს რაღაც ან რაღაც ფილმს. Yeah, but out of a can? ინგლისურად He drank it. არის. Yeah, but do I have სახლზე a რატომ boyfriend or მიწითლებს? don't I? შეიძლება αλλერგია მაქვს, მაგრამ არ მექნება ახლა I don't αλλერგია. trust that rider guy. The idea of anything მოვიხსნით good თავს, ცოტა თუ თმის არ ნებს, ცოტას დავისვენებ. ხო შეიძლება. I'm just saying, any dude that ჩემთვის ეს hot, დასვენება that ხო უნდა perfect has to be არსებობდეს. hiding something. So I guess you think Beck's hiding something. Oh, he was. Until I found out What was I hiding? That you were born in Canada. ხუჯუჯა მაქვს თუმა. უნდა It wasn't a secret. From Northridge, it's Queeries for Couples. Beck and Jade, აუ, ისე უნდა ავიწყოთ, თუ რა გაკვეთილების დაწერაში ხელს შემიშლის. ocean. I don't go in the ocean. Just let him finish the question. I don't like the ocean. Guys, We are trying to help our friend with his game show. You know what happened to me when I was in third grade and I went to the დღეს ocean. სკოლაში ძალიან კაი იყო, მე მიყვარს სკოლა. მე ჩემ კლასელთან დასვენებაზე ვერთობი მაგაში ვარ ძალიან. B or C. რო ვერთობ, ძალიან კარგად ვერთობ, იმიტომ რომ ჩემი კლასელები ისეთი მეგობრები არიან. ძალიან კარგად ვერთობ, აი ძალიან მიყვარს ჩემი კლასელებიც და გიშტები. ეს მერე შეიძლება არა, სკოლაში ვერ გადავიღებ ვიდეოს, იმიტომ რომ რაღაცა ყუთი მოიტანა წევრ, სადაც უნდა ჩავდო ტელეფონები და ისე, ანუ არ დამაქვს, იმიტომ რომ მეშინია რომ ჩავდო იქ და რა ვიღაცამ არ აიღოს ჩემი ტელეფონი. მაგრამ მინდა რომ ხვალ წავიღო. უფრო სწორედ ხვალის მერე, იმიტომ რომ ისა რა ქვია, dasვენება ხვალ. წავედით. აი, ეხლა გავაკეთოთ დავალებები, წავედით. რა თქმა უნდა, წავიდე დედაჩემს ოთახში. მიყვარს დედაჩემს ოთახი. მოვიტან დავალებას მეორეც და დავწეროთ. ეხლა კიდევ რა დავწერო გამრავლებებზე. მე ვარ მეორე კლასელი. კაი, დავიწყოთ. სამს რაღაცა ეს 6, ხო? თუ არა? 9, პროსტა რა 6. სამს კვადრატ ერთი. სამს კვადრატ ერთი რამდენია? ხო, სამი კაცო რა გამომაშტე. ერთს გავამრავლოთ სამი. დავალება ვიცი, ზეპირად მაქვს. სულ ზეპირად ვაკეთებ. ერთს სამი არის, ანუ ერთს გავამრავლოთ სამი არის სამი იგივეა. დავწერე დაგიბრუნდებით. მაგალითად მეგობრებო, ქართულს დავწერეთ, მათემატიკას დავწერე, ყველაფერი დავწერე. ეხლა კიდე უნდა ჭამო. დიდად არ მიყვარს ჭამა, მაგრამ სკოლიდან რომ მოვდივარ, ხო უნდა ვჭამო, თორე არ მინდა გული არ მჭამია. ეხლა მიდივარ ცეკვაში. აი ჩემ ჯანტაც. უნდა წავიდე. მაშინ უნდა წავიდე. ხო და ხო დისკოცნით. გადავიღებ ცეკვის მერე ვიდეოებს. კარგად..